Bu dövüşte gökyüzündeki okçu ele geçirelim. Demo abaş önü tutma. چه مخودی من جو؟ آی میدی آی بیچی خواهد ایمو تاوی سپلات، میدی تاوی سپلات، ما چه گیتریه؟ آی میدی Hele güzellik bir çok. Nice boy sayıyor. علي
ამუშავებს ბიჭო იმას. იმას ამუშავებს. შენ და მარცხენა ბაკავი და პირველ ნომრად დემო დავალ. დემო, ელები ზევით და წავიდეთ. მარჯვენა ბაკავი და შენ დაიწყე. მოუმატე ე. Kite bicho, vado a chiare!
უწინი არის. აი ეგ რა როგორ გააგრძელებ? დაამატეთ მან. აი ეგ რა ამუშავეს. ეგ კიდე მოუმატე, მოუმატე. გააგორო ბიჭო რომ უარტყოს. დააჭინე, დააჭინე. Ha ha ha.